ჩვენი შოუს სტუმრები კი გახლავთ და არა გახლავს. რადგან არა ერთი, არამედ სამი სტუმარი გყავს. მთავარ არხზე გადის ერთადერთი ყველაზე გემრიელი გადაცემა პუტკუნების კულინარიული მოგზაურობა. მათი წამყვანები გაიანე დაჯექინიკო ახო რა კარგად დავლაგდით ნახე მამარია ჩვენ დამეტიეთ როგორ ახართ გოგონებო მაგრამ აიცეთ რა ძალიან კარგად ისმენთ ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. კეთილი იყოს ჩვენი ფეხი თქვენ სტუდიაში. ძალიან ბევრ წარმატებულ და კარგ გადაცემებს გისურვებთ და ვესტუმრეთ როგორც იქნა მთავარ ბიჭებს მთავარი პუტკუნები. გოგონები ხართ როგორი ყველაზე გემრიელი გოგონები ხართ აი ეს გემრიელი წამყვანები რა მაგ სწორედ ამიტომაც გოგონებო მე სწორედ ამიტომაც გთავაზობთ ესეთ რამეს რომ ხო შეიძლება ისე გავაკეთოთ რომ ერთი ჩვენი შოუ წაიყვანოთ ერთხელ თქვენ სამა და ჩვენ თავარი გოგონებიც ახსენეთ და ერთი კულინარიული მოგზაურობა ჩვენ ჩავატაროთ. დავანგრიოთ სტერეოტიპი რომ კაცები არ ამზადებენ საჭმელებს. ძალიან მაგრა გაართმავთ თავს, იმიტომ რომ თქვენი იმპროვიზაციის უნარით, თქვენი იუმორით, თქვენი თვითირონიით და მოკლედ ყველანაირად არ ვიცი გავხდით თქვენი ძალიან დიდი გულშემატკივარი მეც და ბიჭებიც. თუ მოკარი ყური რა ვანიკოს როგორც იცის ხოლმე ესეთ ხლადრო რაღაცას წამოიძახებს შეგვიძლია შევეჯიბროთ კულინარიულ ხვდებით რამხელ ამბიციით აბა ხვდები აი ასეთ სტუმრებს რომ ამას გაუბედავ ესე იგი უნდა კონდეს რაღაცა იმედი ზურგს უკან ან ნაგლი უნდა იყო რა მეგობრებო ერთი რაღაცა მინდა ვანიკოს კითხვა. მე ისე რა სოუზს. ერთი რაღაც შეკითხვა მაქვს თქვენთან. რა მაინტერესებს ჩვენ რომ ჩხუბობთ სამივე, ხოცავთ, თქვენ როგორ ხართ ერთმანეთში? ჩვენ ვასიცხრიანებთ ერთმანეთს თავ. არა, მართლა. ხო მე გრიმს გიკეთებენ არა, ჩვენთან სხვანაირად არის. ნახე, საერთოდ ხო არის რომ კაცები ასისხლენებენ ერთმანეთს, უпростоრად ჩხუბობენ, ხოცავენ ერთმანეთს, ქალები უფრო სხვანაირად აკეთებენ ამას. ჩვენთან პირიქით არის. თქვენ ხო ხოცავთ ერთმანეთს, ჩვენ ამას უფრო სხვანაირად. გოგოებო, ესე როგორ არის? რაღაც აი მაგალითად ჟანრები ხო არის კერძების მომზადების, ბუნებრივია რაღაც ტიპის კერძები, მაგალითად არის დესერტებიც ასევე და რაღაც რა. აი დესერტები ხო არ არის რომელიმესთვის გამორჩეული თუ სამივე ყველა ჟანრში? მე მაგალითად მიქსი ვარ ისიც და ისიც. აჰა. ისიც რატომ მკითხეთ? მე კონდიტერისკენ წავედი. საკონდიტრო სფეროში ვარ და მე უფრო ხორცეულისკენ. ზუსტად დალაგდა. აი ეგრე ვარ ჩვენც სფეროში. ხორცი ძალიან მაგრამ ერთი თვე არ მიჭამია. მე დილაც იცი რა ვჭამე, დილით იცი რა. რა ვიცი ვეცკაობა გადავწყვიტე რომ ხორცს არ ვჭამდა. დილით იცი ხორცს. რა ჭამე რა? ვერტო, როდის გახსოვს ვეცკაობა. დილით თიკანი. რა საყვარელია და რა გემრიელი. არა, ნეკნები ვჭამენ ციკ. აი იცით რა არის გოგონებო რა უნდა გითხოთ. თქვენი აი რომ სამივემ რომ გითხრათ, თქვენი საყვარელი ქვეყნის კულინარია რომელი არის? აი რომელი უფრო გიყვართ, ანუ გასაკეთებლად და დასაგემოვნებლად, როგორც გურმანებსაც გეკითხებით და როგორც მზარეულებსაც გეკითხებით. ქვეყნები რა საინტერესოა. ჩემიდან დავიწყოთ. ხო, დავიწყოთ თქვენგან. მე როგორც ცომეულის დიდი მოყვარული ადამიანი შეიძლება ძალიან ბევრ რამეზე შევიკავო თავი, მაგრამ ცომეულს ვერ უზღუდავ. იტალია არის ჩემთვის საქართველოს მერე ნომერ პირველი. მომზადებაც მიყვარს, მირთმევაც მიყვარს და ძალიან ბევრ ქვეყანაში რომ მოვხვდე და წავიდე, შეიძლება იტალიურ რესტორანში შევიდე და იტალიური საჭმელი დავაგემოვნო მაინც. პარიზში შეიძლება იტალიურ რესტორანში მივიდე. ხო, რატომაც არა, ეხლა პარიზი ფრანცისული რაღაცები. თქვენ გოგონავ რატომ მოიწყინე? მე ძალიან მიყვარს ჩვენი ქართული კერძები, აი ნოყიერი, გემრიელი ძალიან მიყვარს, მაგრამ
მაგრამ რაღაცა იაპონური სამზარეულო ძალიან მაინტერესებს ზღვის პროდუქტები. შანაკატა მაჰატუ. მიყვარს ლვაფეხა. მე მიყვარს ანუ მთელი ჩემი ცხოვრება ანუ რაც ვიცი 19 წელია ვარ სამზარეულოში და ვაკეთებ ევროპულ და ქართულ კუხნას, მაგრამ ქართული არის ჩემთვის პირველი ნომერადი. აი რატო? და იმიტომ რომ ძალიან გემრიელია, არავინ არ თვალს. მე ვარ სომეხი, ხო სასომხეთში უამრავი კიდე ბევრი რაღაცა მაგარი. აი დავიბადე საქართველოში და ეხლა კიდე ესეთი შანსი მაქვს რომ ყველგან რომ მივდივარ და უყურებ და რომ გემოვნება ვიცი რა არის და აი აქეთ იქით ხტუნავს. პირველი არის აი ზუსტად ვიცი რომ ქართული. მაშინ ძალიან უმაგრესია ხალხნაური. კი ძალიან კარგია. არავინ არ თქვას. იტალიურიც ვიცით, ისიც ყველაფერი, მაგრამ აი ეს გული სამივე დააკვირდი სამივე პირველი მაინც ესე დაიწყო. ქართული, ნუ საქართველოს შემდეგ ძალიან მიყვარსო თქვა. იმიტომ კი არა რომ საქართველოს არა ქართული და всё. ნომერაძინ მეგრული ნომერაძინ. შვენის გარდა რომელი? მე დავიწყე იმით რომ ჯერ ჩემს არა, კაია, კი. გიტყვი იმას რომ ძალიან ბევრგან შეიძლება არა, მაგრამ საქართველოს ფარგლებს გარეთ 4 ქვეყანაში ვარ ნამყოფი და მაინც ვერ შეედრება ვერც ერთი კულინარია, ქართულ კულინარიას. იმიტომ კი არა რომ ჩვენია ძალიან მდიდარია გასტრონომია ჩვენი და ჩვენი გადაცემა სწორედ მაგას ემსახურება ისეთ დავიწყებულ კერძებს აღმოვაჩენთ ხოლმე რომ აი ჩვენს თაობას რომ ყურმოკრულიც არა აქვს და ეს ძალიან საინტერესოა. ამაზე გიხარით რა. მაგრამ გოგოებს მოგზაურობ ხო რა მაგეთებს ამ სუნდელებს და რაღაცებს. აი ხელს ძალიან მნიშვნელობა ერთი და იგივე ინგრედიენტი. გოგონებო და აი ძალიან ხშირი არის ახლა ბევრი კულინარიული თქვა შოუც არის და ზოგადად კულინარია ძალიან პოპულარული გახდა, რაც მე ძალიან მახარებს. და აი როდესაც ცდილობენ ტრადიციული კერძები რომ გაათანამედროვონ. თქვენ ამას როგორ უყურებთ ხოლმე? ინსპირაცია და მოდერნიზაცია. ყაურმაში გავუკეთეთ როზმარინი. აფში, აი სხვა რაღაცა იყო. არა მარტო როზმარი. მე მიყვარს აი გორჟო დავკლავდით. ხელს რო დავჭი. ჩალაღაჯი შატაცური ხონდარი. ეხლა ნახეთ. ქართული თემები. ეგ უკვე რაღაცა. ქართული თემები მე რომ მკითხოთ, უნდა დარჩეს როგორიც არის, მაგრამ შეიძლება თებში შეუცვალო. ან მაგათაც შეგდით რო არის მაგალითად მწვანილები ხო ფრეში რო დაამატო ან ცოტა ლაითი კოსმეტიკა სჭირდება ბაზა არ უნდა შეუცვალო გემო უნდა იყოს საფთენტური აუცილებლად მიყვარს გაიფროსტ აი ხო ლოკო კინზმარში უნდა გამეკეთებინა ისე რომ ჩემი შვილი პოეზიში რო დაჭმა წავა იქი რაღაცა მე კიდე ხო დავიწყეთ და მეც მიყვარს ეს აზარტი თამაში რა გავაკეთე ანანასის პადუშკა გავაკეთე და ისა ბინჩენას ეტად ფორთოხლის соуსი ისეთი соуსი აი პროსტა აიმე ეკას ვიღე რა ვაიმე აჯანსაგანში პორტოხალი ჩააჭრა ხალხო და ამან ვიზე რა უნდა ილაპარაკო გოგონებო თქვენ ხართ სულ ყოველთვის მაგარ ხასიათს ეხლა რატო გეუნებით ამას იმიტომ რომ როდესაც გენაგინაში ვართ ჩვენ ოფში რატო გეკითხებით მაგალითად ძალიან ბევრს ჯერა და ნუ არის ეგეთი მოსაზრება რომ ადამიანი როგორ ხასიათზეც აკეთებს საჭმელსო რა თქმა უნდა ისეთი საჭმელი გამოდის ცავატანემ იეს ეთანხმებით დავატანებ შენ კი აქით მერნე მეგრია თუ ხასიათი ცუდი გაქვს ვაფშე არაფერი არ გამოვა ужас რაღაცას რო აკეთებ და ცუდად რო ხარ ჯობია ვაფშე არ მოკიდო ხელი რა დავაი აქედან იალა არ შევიძინე გოგონებო მე მთელი აურა შეგაცვათ მეც ვარ ძალიან მოყვარული ზღვის პროდუქტების რა თქვენ წერათ თვითონ იაპონიის სამზარეულო და ძალიან მიყვარს ზღვის პროდუქტები საქართველოში მიუხედავად იმისა რომ აი ამბობთ რომ ძალიან ბევრი კერძი გვაქვს ხო მრავალფეროვანია ჩვენი სამზარეულო ცომეული ცხორძე აი თევზის კერძები, თევზეული კერძი რა. ძალიან ცოტა, ეხლა ლოკო კინძმარშიო ხუმრობ ხოლმე, რომ ერთხელ ვიღაც ქართველს ლოკო მიიქონდა და სადღაც კინძმარში ჩაუვარდა და კარგიაო ალბათ თქვა, იმიტომ რომ დიდარი არ არის ჩვენი სამზარეულო. მიუხედავად იმისა, რომ ზღვა აქვე გვაქვს ზღვა და ზღვისპირა ქვეყანა ვართ. იქ არის, ნუ ახლა შეიძლება მდიდარი იმდენად არ არის ჩვენი ზღვა, როგორც შავ ზღვაში. ეხლა როგორც მაგრამ თევზი გემრიელია და თევზი ბევრია, მდინარეები გვაქვს, სადაც ძალიან ბევრი თევზი, ყველა მდინარეში ძალიან გამორჩეული და კარგი თევზი გვაქვს. რატო არ არის ჩვენი სამზარეულო? რატო არ ვიცი, აი რეალურად თუ დააკვირდები, ბევრი კერძი თევზეულის არ აქვს. ის შემწვარი არის
თხილში და მაგალში რაღაცა არის. კი ბატონო. კაცა მოხარშული არის. ოკეი. ინჩენას ქინძმარში არის. კი ბატონო. კი. ნავლეტილე არის. მოდი შემწვარი მოხარშული ამას ჩვეულებრივად გამოვაკლოთ, იმიტომ რომ შემწვარი მოხარშული არის ბატკანი, ბროკოლი, ევროპის უკვე აი კერძი როგორც ასე. საქართველოში არის ერთადერთი თევზი, რომელმაც თევზმაც სახელი თავი, ანუ აღიარება იმ დონეზე მოიპოვა, რომ სხვა თევზების არა, სხვა თევზის ინსპირაციის გასცემის შემდეგ აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ ხაშურის ციმორი არის პირველი და ამ სიტყვაზე სულაც იროდა ბავშვობიდან ძალიან მიყვარს თევზაობა და ხო ბევრნაირი თევზი გამიგია მურწა, კალმახი, რო ხომიჭენ. აი ციმორი რომ ესმოდა სულ მინდოდა თვალებში ჩამეხედა ციმორისთვის. ციმორო. ციმორო ნეტავე როგორისა? რამდენჯერ ჩამეხედია თვალებში. ჩამეხედა. აი ამათ ხო იცი სათვალში თუ ჩახედავ, იმიტომ რომ სამხარეს აკეთე სამხარე. ორივეში ვერ უყურებ. დაბოლილი, შებოლილი. დაბოლილიც არის. დაბოლილიც რაღაცა მაგასთან დაკავშირებით. ისიც რა. ესენი ის ორივე ისე მამწარებენ საჭმელების კეთების დროს, რომ ეს რატო უკენი, ის რატო უკენი. ეხლა გავაკეთე ჩემი რესტორანი. აჰა. რაც მომეხოშება. აჰა. სიამოვნება. აი ესე გავაკეთე თევზი, გავაკეთე როგორი. კალმახი ავიღე, გამოვტენე ბლომად მწვანილები, მონით, ყველაფერი. შესაბამისით ძალიან. შევკარი პურის გუნდაში და შევაცხე. მე ამას რომ მოაჭრი ისეთი ჩაცუცქული და ღვინის. ეხლა არ თქვა მე გამოვიგონეო. კაი, დანე. სვანეთში არ გავაკეთეთ, არ მოვიძეთ მაგის კერძი, სვანო. სხვანაირი იყო კუბდარი და მე ჩავდე ეგრევე, იმიტომ რომ არ ყავდა გამკეთებელი არ იცოდა არა. თამაშებზე თუ არ გადავაკეთე გული წარვა. აი სანამ იცოდა იმ გოგოსთან. აუ თქვენ ერთმანეთს დახოცოთ ვიგაკეთე, გაუსპაკოიტისია ბაი. ასტავ სულუშაი. გას როგორც უნდა თავისია ჯიგუად გააკეთოს. გოგონებო, აი პირდაპირ გეტყვით, ისეთი მხიარული, ისეთი თავისუფალი, მართლა ისეთი გემრიელი, აი მოსმენ, აი გულწრფელად გეუბნებით გისმენთ, აი ესე მოსმენა უკვე რთულია რა, იმიტომ რომ აი რაღაცნაირად უნდა ვანიკო უნდა გითხრა და ხო, თორე უნდა გავიკაცოთ თამაშებს. მათ მოსმენას არა ძალიან. გოგონებო, გელოდებით ლიდერების ოთახში და იქ ვითამაშოთ კარგი თამაშები. წავედი. მეგობრებო, ჩვენ ვიყვებით ახლა ლიდერების ოთახში და ჩვენ დავიწყებთ ერთ ძალიან საინტერესო თამაშს. უბრალოდ რაღაც ცოტა უცნაურად, აი გვერდით. რა ნამუსით დგას აქ საერთოდ? ხო, საერთოდ რა გინდა? მოდი, მიგიღეთ გუნდში. რატო ვამბობთ იცი? იმიტომ რომ ყოველთვის სტუმართან ერთად დგას ხოლმე იქეთ. ასე გუნდში. ეხლა რადგანაც 3-3-ზე ვართ, გადავწყვიტეთ რომ ერთმანეთს შევერკინოთ. თქვენთან ხომ მოვალთ კულინარიულ დუელში, ასე ვთქვათ. ჩვენთან ხართ სათამაშო დუელში და ერთმანეთს შევერკინებით. ისა რა იყო ვერ გავიგერა, გადავიდოდი როგორც დარტანიანი სიამოვნები. იქნებოდი დარტანიანი, რაი. მიდი. გადავიდე როგორც დარტანიანი. აუ მოდით რა გოგოები. ვიყოთ ჩვენ 2-3-ზე დავრი. მიდი, აბარა. თან აგერხმანა. დამპალ. როგორ ხასიათზე მოვიდა რა. არა თანაბარია მაინც ბრძოლა, იმიტომ რომ ჩვენ სამი გოგო ვართ სუსტის ქესის წარმომადგენლები და სამი მამაკაცი გვებრძოლება. მადლობა ილო. მეორესაც გეტყვი. ილო როცა თამაშობს ხოლმე სტუმარზე უფრო დაბნეულია ხოლმე, ასე რომ რაღაცნაირად არ დავიწყოთ გოგოებო. ჯერისი არ მომხდარა, მე გუნდში ვიყო და სტუმარს არ მოვიდა. ეგრეც არის. და დავიწყოთ რა მაინტერესებს. ოკეი, დავიწყოთ. მაშასე, ამ თამაშს ქვია უცხოური ჰანგები. თქვენ იცით ეს ჩვენი ძალიან პოპულარული თამაშია, ჩვენი საყვარელი. ჩვენი მეგობარი დანიში არის, დაგვეხმარება ამაში. ის შეეცდება როგორც გაიგებს ყურსასმენში ქართულ სიმღერას, როგორც მიიღებს, შეეცდება რომ მაქსიმალურად ახლოს ნამდვილ სიმღერასთან გადმოგვცეს. ასე რომ ჩვენ უნდა გამოვიცნოთ რა სიმღერაა. როგორ მაინტერესებს. აი ეხლავე გავიგებთ. მაშასე მეგობრებო, მზად ვართ. აბარა. აშ დავიწყოთ. დამიანძემსა დამანდერება დამიან მინდას ხანეტაება. შეიძლება ვნახოთ მოვისმინოთ ეგა ზონუარა. ბრავო გოგონი, თერგაპო.
ბრavo და სხვათა შორის გოგოებო მე მინდა ვთქვა რომ თქვენ ხართ პირველი სტუმრები რომლებმაც დანიშის მე მგონი რეკორდულად მალე გამოიწვია პირველი აი სად გამომადგა ჩემი მუსიკალური განათლება ოჩა გოგოებო 4-ვე ძალიან მაგრები ხართ შემდეგი Durante el zamanio, durante quania. Me shuni le zamanio. Morosare Malaysia. Emedelo de namati, tamara barati. Why mama? Dorivio, tabarega, tabaku. Morosare is. Malaysia. ზუსტად ეკასავით ბუხერში ადი ბუბუ. იმღეროს რა მაგრა ბღეროს ეგედა. Que me დამაძი? გოგო. მორჩა იცი? იცი? ამხერას ქვია მორჩა ჩვენი ვერსია არის საქართველო ლამაზო აბა გაჟღერდეს გონი ეგ არის გასაგებია ჩვენს არასწორი დავასახებეთ აბიდუ ბაბა თქვენ დაგეწერათ ეს კულა თავიდან კი არა და შემდეგი შემდეგი ანტიკვარია მოროსარე. Damasina dema disama. ესეთი ვეში დაგასარი რომელმა გამოიცანით? ეკა შენ დაიძახე? მე კიდე შენი დაძახირიდან დავარჩი შენ. როცა ჟილკობა წავსულა მე კი შენი გამოცნობილიდან გამოვიცანი მე მგონი. ნახოთ, მოვისმინოთ, შეძლება. ვეა სახე ლეგენდარული. სუპერ სიმღერა. აბარა პრაივეტ აქედან ყველა კლუბში 10 საათამდე ტელევიზიო. მე ვეცი 20 წუთი შემდეგი როგორ მაინტერესებს რა იქნება? Denimuchu jamanachi. Yes. რაღაცა ებრაული სიმღერას გავს Go to church, then you told me. Then you know me. Hay una შემდეგი Beberi bezi anjabnia Sapelina chabati Damuda Yamuja Zebra Damuda Damuda Omunga სოფლის შენებას რაუნდა მაინც მოვისმინეთ გოგოებო
შემთხვევაში შეგვიძლია ჩაკაპულის გეთება რა უნდა აბა შემდეგი ჟუმაჩიეცე მიდი გაიგე ახლა ჟუმაძამეკა მოიცადე ბე მაიმე მოფილმი დარო მე არა ხასად არის ჟუმაძამე და კაჟა გოგო გესმის გამენახი შეჭამა არა ესე ფილიპინელებთანაც ხარი იქაც და მაგიტა გამოვიცანი მოვისმინოთ აბა ორიგინალი აო კახაფერი სახანუმები რამე სხვა გქონდა აი სლოსები ყვაცე ყვანა ახუჩერა და ხანუმები აი ხო კაფელა ხანუმები ხავს მე აი ეს ხანუმები ლამაზად რომ დაიქნებენ ცეკვას ოჰო რა კარგია კარგია და შემდეგი სა ძდამე და დიმდიმე სა მე მეკაი ვაგონი მიგრის რაღაცა ბადვიჟენია понимаю то ეს რა საკეთებ აბა ჩაგდე დაჟღერდეს თუ შეიძლება ჩაიქება და წამოვიშლებით ხოლმე და გადავებებით და შორის რო დავდივართ მაგრამ ეხა ახალი ვერსია მაგისი ხო იცი მართლა კიდე არა აქ ჩაებნებიან ხოლმე და ეხა ყვირიან ღმერთი სიყვარულია ღმერთი სიყვარულია ვაგონი მიქრიკაია какой-то вентилятор прошелся რა კაია მას ასე მეგობრებო ეს თამაში დასრულდა კარგად ვიმხიარო თუმცა თამაშები არ სრულდება ჩვენ მხიარო მანიშ გავაცილოთ ჩვენ მადლობა აპლოდისმენტებით გავაცილოთ ისი რა მე იდეა გამიჩნდა ვიდრე ესე იგი ნახე ჩვენ ხო მშვენიერი პროექტი გვაქვს არხზე მხოლოდ ქართული საოცარი პროექტი ხო და ეს გავხადოთ ინტერნაციონალური და სეზონების მიხედვით მხოლოდ ფილიპინური პირველი აგერ მშვენიერი მღეროდა რა ხო მე მაგალითად კონკურსანტად გამოვალ მხოლოდ იაპონურში მარინა ბერიძე ჟიურიში მე მოვედი სიმღერით რას გვიმღერე ფილიკო მე მოვედი სიმღერით მაკაცუკი კომპოზიტორი იაჰამაშე უკრუკატა და ვიმღერებ სიმღერას და ამიყვანენ და რო გაფრთხილებს წინასა ფილიკო გაითვალისწინე რომ იაჰამაშე კუმატას ყველა ვერი შენი დაბადუბუები და დაბიდაბაები არ მინდა კალაპაკალები კარგი ეს მომავლის პროექტია ოდნავ მომავლის პროექტია თუმცა ჩვენ ამ პროექტს დაუბრუნდეთ და ჩვენ კიდევ თამაშს შემოგთავაზებთ რომელშიც ძალიან კარგად ვიხალისებთ აუცილებლად მაშ ასე მაშ ასე გოგონებო ესე იგი სამი მამაკაცი ვართ სამი მშვენიერის ქალბატონი ხართ და მე მგონი რომანტიულ ვახშამს არაფერი არ უდგას წინ როგორც თამაში მე თამაშობთ რომანტიულ ვახშამს მთავარი პრინციპი არის რომ უნდა გავაცინოთ მეტოქე თვითონ შევხვდებით ერთმანეთს როგორ დავიწყოთ როგორც გნებავთ და მთავარია რომ არ გაგვეცინოს თვითონ თავარია რომ არ გაგვეცინოს თვითონ ხო მოდი მე დავიწყო დაიწყე შენ და თქვენიდან ვინ იქნება ვანიკოს ამ შემთხვევაში მოდი ბატონო დავაი მე მინდა იყოს ეკა შენ მოდი გაია დაუწყო მოდი გაიანეთ დავიწყოთ ოკეი გაიანი გთხოვთ შეარჩიეთ და გვაჩვენეთ ნომრები 8 გაიანი 8 ვანიკო 1 თუ შეიძლება შემოიტანეთ შესაბამისი სულ მინდოდა ორივე ერთად დამიბრუნეთ ნომერი 8 ყოველთვის მე 1 და დაიწყოს და ვიცადეთ ჯერ უნდა ახლოს მობრძანდით ახლოს უნდა არის არ უნდა გაგვეცინოს იცი რა მაინტერესებს ესეთ ეს ილოს უნდა გაეკეთებინა როგორც გამოცდილ და ძალიან კარგ მიმტანს გვაქვს ასევე ქაღალდი ოსტატიაო და ოსტატი და მარგარიტა შემოლამაზო ეს შენ ეს შემოლამაზო მშვენიერი სუხარიკენი თქვენ ახლა ისე უნდა მიირთვათ რომ მოწინააღმდეგე გააცინოთ მართლა ეს ზადა ხარ დაწყება გვიხარი 1 2 3 წავიდა
გაია. არა, ძალიან სახალისოა. შემდეგი. ნინო და ილო. ილო და ნინო. შეარჩიეთ ციფრი. მადამ. ავიღოთ. ნომერი 7. 7. 7 და 4. ნომერი 7 ნინოს 4. თოთ ბარიერთან. დავაი ნინკა. 7 და 4. ბარიერთან. ახლოს მინდა. ანგი პროფესიონალი სმატრი არ გამოწვდა. ფიფაკი. აი ესე ნახოთ რა იქნება. აშასე მოემზადეთ მეგობრებო. ნინო, გვერდზე ხო? ან 1 2 3. წავიდა. ეკონირო ატელი. ნახე. არა. გაიცინა. აძინ. ნახე რა გააკეთე. იოს ისე შეოდა მართლა რა ი ვაფშე არ ეცინებოდა. კლიენტი წავიდე. მე რაზე გავგიძე. ბრავო. ილო, აზი შეჭოდა გული გამოყო. თვალები გააკეთე. გული გამოყო. ალი შეჭამა და გული გამო. მაგარია. აი მე ცუდადა. აჰა. დედა. აბა ნიკო, და შენიცი. გთხოვთ. ეკა, გთხოვთ. ეკო 11. 11 ჩემი დაბადების დღეა ლამაზო. და 12 რა სიმბოლურია. 12 ჩემი დაბადების დღე მეორე დღე. ვანიკო მიმზამდით თუ შეიძლება 12 და 11 მოგვართვით. 12 და 11. ეპოქალური დუელი. ეტავ რა მომიწევს. ვაი. ძალიან აზარტია. ვაი. ჟოვე. 11 იყო ხო? როგორც მახსოვს? 12 იყო როგორც მახსოვს? ეკა არის წინა გეხოთები ახლა იცინე და ჩაყლაპე ჰაერი არაყი გაკლიათ და აბა. 1 2 3 კაი ჭაჭა. წავიდა. წავიდა. აბა გაიანე. შევერკინოთ კიდევ. ნაი მეორეც და როგორი იქნება? 10 10 და 9. 9. 9 და 10. 9, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ციფრი 9. მე მობძანდით. ო. თქვენ გამოიცანით მადამ ეკლერ. და ჩანგალამ. ჩანგალა და ეს მადამ თქვენ გაიანე. შემოყუწუ. აგერუწე. ეხლა რა უნდა გავაკეთო პროჟექტი მე მიშორე აგერ უკვე მეორე დღეა, მეორე პაემანია რაც. კერჩი ბუდუში
სამი. 6 და 3. 6 სტუმარს 3 ილიკოს დაიკავეთ ადგილი ლამაზე მომიფსი და ჩვენ ისეთი გრაციოზული ვახშმები რომანტიკული. მოვედი. აი მე ნინა ერთი ესპრესოც მომიტანე. ეხლა ოღონდ ჯერ ახლოს დავდგეთ. თუ შეიძლება პოზიციაზე მოვემზადეთ 1 2 3 დავიწყეთ რომეცი გავიტანო დენის. ხო, ჯერ თქვენ აირჩიეთ რომელიც გნებავთ? 2 2 და 5. 2 და 5. ეკუნა დიდი მადლობა რომ გამონახეთ და პაემანზე დამთავრდა. აჰა. ბოჟე მაკარონი იოგი დავიწყეთ. ეკა როგორც მუმუ ხორცის ყველაზე არ ხორცის. აჭამე ეს ეს თვითონ აჭამე არის არა ეკა მეორე ბონა არის ძინო ეკა მოკლა გოგონებო, მე მაქვს სუპერ იდეა რა. თქვენთან რესტორნებში ეს მაინც არ გიჭირთ. ეგეთი რაღაც პროგრამა გააკეთეთ საღამოს რომანტიკული ვახშმებით მოგვიწვიეთ. ეს სინემა სუპერ შოუ მე მგონი რა. არ ვიცი, ძალიან ბევრი ეს ერთი და სხვა მრავალი. ვაი, ამდენი სინე კარგი ხარ. აქედან ყველანი მიდიოთ ერთად საგულაოთ. კი, აბარა. სწორედ აღარ მაშ ასე მეგობრებო, ძალიან მიმხიარულეთ რაღაც ეს გემრიელად. ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი სტუმრობისთვის, არაჩვეულებრივები რო ხარ და ძალიან კარგები. ასევე ჩვენი სპონსორისგან, ლიდერბეტისგან თქვენ გადმოგეცემათ უკონტაქტო ლიდერ კარდი, რომელზეც 500 ლარი არის დარიცხული. და ბევრი ინგრედიენტი იყიდით გოგონებო თქვენი გენერალი კერძების შესაძლებლად. და პატიჟეთ მე. აუცილებლად. მეგონი ხუხარი აპლოდისმენტები. ჩვენ სურვეთ. მეგონი ესე შეგიძლია? აი ეს